რაბჟანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლა გაიხსნა 2005 წლის მიწურულს და ამოცანა ამ სკოლის იყო ის, რომ უზრუნველყოფა გაეკეთებია თვითმართველობაში დასაქმებული ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებისთვის. სკოლის ამიზნად ჯგუფები არიან მაღალმთიან რეგიონებსა და ეთნიკური უმცირესობების კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში დასაქმებული საჯარო მოხელეები, რომელთაც გაიარეს ონლაინ რეგისტრაცია და ამჟამად სწავლას განაგრძობენ ქუთაისში, ზურაბჟანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლაში, საჯარო მმართველობისა და ადმინისტრირების პროგრამის დარგობრივ კურსებზე. მაღალმთიან რეგიონებში და ეთნიკური უმცირესობების დასახლებულ რეგიონებში განსაკუთრებით აღინიშნება კვალიფიციური კადრის დეფიციტი. არ იყო ასეთი სკოლა არ არსებობდა. საქართველოში არის ერთადერთი, სადაც არაქართველებს, მაღალმთიანი რეგიონების წარმომადგენლებს ეძლევათ საშუალება, რომ აიმაღლონ კვალიფიკაცია. სკოლა უზრუნველყოფდა საჯარო ადმინისტრირების პროგრამას, ეს იყო სამთვიანი პროგრამა, რომელიც იყო ზოგადი, თუმცა შეიცავდა სხვადასხვა პრაქტიკულ საგნებსაც. სამი თვე მერწმუნეთ, რომ ძალიან რთული არის სამსახურიდან მოწყვეტა. დამსაქმებლისთვისაც და დასაქმებულისთვისაც. გადავწყვიტეთ, რომ სკოლის განვითარების ამ ეტაპზე შეგვემუშავებინა და შეგვეთავაზებინა საჯარო მოხელეებისთვის უფრო კონკრეტული პროგრამები. გავითვალისწინეთ ყველას ინტერესი ამ წუთში. არის უფრო აი სპეციალიზირებული დარგები, 4 დარგი გვაქვს: სახელმწიფო შესყიდვები, ადამიანური რესურსების მართვა და ადმინისტრირება და ეს არის საჯარო ფინანსების მართვა და შინდა აუდიტი და მეოთხე გახლავთ საჯარო ორგანიზაციების მართვა, ანუ მენეჯმენტი. ეხლა სწავლება არის ერთთვიანი. ეს ორგანიზაცია არის საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს დაქვემდებარებაში და შესაბამისად ჩვენ ვართ სახელმწიფო პოლიტიკის გამტარებლები. ჩვენ მუშაობთ უფასოდ საჯარო მოხელეთათვის. აბსოლუტურად კვებით, სწავლებით, სახელმძღვანელო მასალებით და ყველაფრით. მე ხოლმე გეჩვენებ საცხოვრებელ ფართს, სადაც ჩვენი მსმენელები მოდიან, ცხოვრობენ, სწავლობენ, ისვენებენ. ახლა ხართ ჩემს ნომერში, სადაც შესანიშნავი პირობებია იმისათვის, რომ მიმეცადინოთ, მომემზადოთ თავისუფლად. ხელი არაფერმა არ შეგუშალოს, არის მყუდრო გარემო. ჩვენი კვების ბლოკი, სადაც შეიძლება ერთდროულად 80-90 მსმენელის მიღება და გემრიელად სწავლება. რა შემძლია არ აღნიშნო კვების საკითხი, რა ძალიან მნიშვნელოვანია. იქიდან გამომდინარე, ჩვენს აქ ყოფნას კვების და ცხოვრების ხარჯებს ძალიან სახელმწიფო აფინანსებს. ეს გახლავთ ჩვენი მყუდრო და ყოვლისმომცველი ბიბლიოთეკა, სადაც ყველაფერია საჯარო სამსახურს რაც კი ეხება. ინფრასტრუქტურა ნამდვილად პრაქტიკაზეა გათვლილი გამომდინარე იქიდან, რომ ერთ შენობაში ყოფილიყო ყველაფერი განთავსებული. ეს გახლავთ ჩვენი სააქტო დარბაზი, სადაც შეიძლება ნებისმიერი დონის საერთაშორისო კონფერენციების გამართვა, მათ შორის თარჯიმნების დახმარება. სკოლას გააჩნია 8 რეგიონული ცენტრი, სადაც არაქართველების მსმენელები ინტენსიურ ქართული კურსს გადიან. დღეს ამ ცენტრის ხელმძღვანელები ჩვენ საკონფერენციო დარბაზში თათრის ესწრებიან. ჩვენთან სტუმრად იმყოფება განათლებისა და მეცნიერების ერთ-ერთი განყოფილების სპეციალისტი ქალბატონი თამარ ჯაყელი, სახელმძღვანელოს ავტორი, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ რეგიონულ სასწავლო ცენტრებში ქართული ენის შემსწავლელ კურსებზე. ქალბატონი თამარი ჩამოვიდა, ჩვენი პედაგოგებიც მოწვეული არიან და ახლა ტრენინგს ატარებს. ჩვენს პედაგოგებსაც ყოველთვის ვთავაზობთ ახალ მიდგომებს, ახალ მეთოდებს. ანა ასეთ სისტემა მიუღეთ არსებობდა, თუმცა ეს იმას აღნიშნავს, რომ კაპიტალური ტრანსფერის ამ საერთაშორისო ჯაჭვირებისას რეფორმის ფარგლებში ბუნებრივია მთელი რიგი ცვლილებები არის ფინანსების მართვასთან დაკავშირებით. შესაბამისად ეს იწვევს საჭიროებას იმისას, რომ არსებობა საჯარო მოხელეობა აიღონ ახალი ინფორმაცია, აიღონ ახალი კვალიფიკაცია და ამ მიმართულებით მთელი რიგი ადგილობრივ მართველობებს ჯერ კიდევ პრობლემებია. ამე გულისხმობ გამართული პროგრამული ბიუჯეტის შედგენას. ბუღალტერი ვარ, მაგრამ ბუღალტერი შეც არის რაღაცები, რაც აი ლექტორის ახსნილი და თანამედროვე მეთოდების გამოყენების რაღაც აი რაღაც ბოლო გადამწყვეტ ფაზას გებულობ. ეს არის საავადმყოფო წარმოსადგენი დოკუმენტი, რომელიც შეიძლება რომ ეს ტენდერში არის საწესო
სახელმწიფო შეზღუდვების სისტემა ხორციელდება ელექტრონულად და ინტერნეტში შესაბამისი ვებგვერდის საშუალებით მსვენებლები ეცნობიან ყველა იმ დეტალებს, რომელიც ხორციელდება სახელმწიფო შეზღუდვების მიმართულებით და აქვე აკეთებენ პრაქტიკულ დავალებებს და საორჯიშოებს. მე თვითონ ეს საგანი საერთოდ არ ვიცოდი, იმიტომ ამ სპეციალობით არ მუშავ, მაგრამ ამის მერე რომ ჩამოვედი აქ, უკვე ვისწავლე, ჩემთვის გასაგებია და ვფიქრობ, რომ შეიძლება ამ მიმართულებით მერე ვიმუშავე. არსებითი გაუმჯობესება ეს ნიშნავს ძირითადად აქტივის მახასიათებლების გაუმჯობესებას. მენეჯმენტის მიმართულება მომცა ის უნარი და ცოდნა, რომ სწორად განსაზღვრო მისია, შემდეგ უკვე დავსახო მიზანი და ამ მიზნის შესასრულებლად და მისაღწევად დავისახო ამოცანები. ზურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრების სკოლა გახსნისთანავე საზოგადოების მიერ იყო აღქმული როგორც განსხვავებული ინსტიტუცია, რომელიც თავაზობდა რაღაც განსხვავებულ პროდუქტს თავის მომხმარებელს. სკოლა სწავლების პროცესში იყენებს მაქსიმალურად თანამედროვე მეთოდებს, განსაკუთრებით რიგ საგნებში გამოიყენება როლური თამაშები. დღეს უნდა შევარჩიოთ საქმის წარმოებისა და ადამიან რესურსების სპეციალისტი. ორგანიზაციას გამოცხადებული აქვს ვაკანსია საჯარო სამსახურის ბიუროს საიტზე. ჩვენ შემთხვევაში იყო 306 განაცხადი. რა თქმა უნდა, განვიხილეთ, ამოვარჩიეთ აქედან 3 CV. ჩვენ ახლა გამოვიძახებთ 3 კანდიდატს. 3 მოკლე სიაში, იგივე შორტლისტში მოხვედრილ კანდიდატს. ეს იყო როლური თამაში, ეგრეთ წოდებული კონკურსი. ამ ჯგუფს ადამიანებისა, რომლებიც ახლა გადიან ამ ადამიანური რესურსების მართვის ტრენინგს, შეუძლიათ მაგიდის ორივე მხარეს ჯდომა. ანუ ჩვენი სწავლება მიმართულია იმისკენ, რომ ადამიანს ჰქონდეს შესაძლებლობა იყოს როგორც კომისიის წევრი, ასევე თქვათ, ითამაშოს კანდიდატის როლი. მე ნახლავად არის ადმოდეციანი, ცხოვრობ ბინოცმინდაში, მუშაობ ბინოცმინდის მუნიციპალიტეტის საკრებულოში. გავეცანით მათ დადებით უარყოფით და მეტნაკლებად ემოციურ მხარეებსაც. თუ მოგცენ ჩანს და ვიგებ სამსახურში, რა პრინციპებით იხერხვანდებით? ვიქნები სამართლიანი, გადაწყვეტილებები მივიღებ ერთნაირად ყველა ადამიანის მიმართ. ინსცენირება ხდება იმ სიტუაციის, რაც კი შეიძლება სკოლაში, სამსახურში შეექმნათ. შეძლებ, რომ აი რასაც ადამიან რესურსების მართვა გულისხმობს, ამ გამოწვევების წინაშე დადგე და შეასრულო ისე, როგორც ეს სამსახური მოგთხოვს შენ. შეიძლება 6 თვეც არ დამჭირდეს გამოსაცდელი ვადისათვის. 3 თვეშიდან შევძლებ წარმოგიდგინოთ ჩემი შესაძლებლობები. პროფესიონალიზმი, კომპეტენტურობა, საკვალიფიკაციო მოთხოვნების სრული დაკმაყოფილება, გარეგნული იერსახე, მეტყველების უნარი, გადმოცემის უნარი. გაქვთ თუ არა რაიმე სამუშაო გამოცდილება? ამჟამად მუშაობ საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ დუზაგრამის საჯარო სკოლაში საქმის წარმოებლად, უკვე თითქმის 1 წელია. წარმოიდგინეთ, ორგანიზაციას აქვს სტრატეგიული მიზანი. სტრატეგიულ მიზანს ახორციელებს ადამიანური კაპიტალი, ადამიანური რესურსები. ხა როგორ წარმოგვიდგენია ჩვენ, თუ ადამიანური რესურსები არ არიან სწორად შერჩეულები, სწორ ადგილზე მოხვედრილები და სწორი მიმართულებით მოქმედნი, როგორ შეიძლება რომ ამ ორგანიზაციამ მიაღწიოს წარმატებებს და განახორციელოს თავის სტრატეგიული ფუნქციები? ორგანიზაციამ გადაწყვიტოს, რაზე აკეთებს პრიორიტეტს. იყო კომისიის წევრებში, რა თქმა უნდა, აზრთა სხვადასხვაობა, თუმცა ფიქრობ, რომ საბოლოოდ შევჯერდით ძალიან ჯანსაღ კანდიდატზე. შევაფასებ კვანცას, მე მომეწონა ამის სითამამე. მე ვფიქრობ კაროსიაგზე, რომ არის ძალიან გამოდდილი. ის რომ შავანთქვა, რომ ჩემთვის მოუგვარებელი პრობლემები არ არსებობს, ეს რასაკვირველია პრეტენზიური განცხადებაა, მაგრამ ისე თქვენ პრიორიტეტებს თქვენი ასე გიძახთ. საფუძველი ცოდნის ამის აქვს ძალიან საკმაოდ თავდაჯერებულია. გავიარეთ ასევე ქალბატონ ნანასთან სხეულის ენა, როდესაც ადამიანი არის გასაუბრებაზე, არამხოლოდ მისი არსებული ცოდნის წარმოჩენა, ასევე როგორ ფლობს თავის თავს, ფსიქოლოგიურ და ემოციურ შესაძლებლობებს. კენჯი უყაროთ? პირველი არუსა. პირველი არუსა. არუსია კი. რამდენი პარტი? 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 ხო, ყველა
აბა გაუმარჯვია რუსებს. არის ექს იმდენ დაუჭრებო ხარი რომ იმდენ ჩვენი ორგანიზაციის თვის საჭიროა ეგეთი კანდიდატები ჩვენი ორგანიზაციის წინსულისთვის. ერთ-ერთი ყველაზე ისეთი დაუზარელი პარტნიორი ჟვანია სკოლის გახლავთ ქუთაისის მერია, რომელსაც ხელმძღვანელობამას დიდი სიხარული და ენთუზიაზმით გამოთქვა თანხმობა, რომ ჩვენს მენელებს გაევლოთ პრაქტიკული საათები, მეცადინების საათები გაეტარებიათ მერიაში თავის კოლეგებთან. მერიაში რო ვიყავით, ერთი თვის წინ რო შევხედროდი იქ შესყიდვების სამსახურს და ახალად დანიშნულ აუდიტის სამსახურის უფროს, შემეშ უბრალოდ ვეტყოდი რომ გამარჯობა, როგორ ხართ, რა ხდება ქუთაისში და დღეს როგორც პროფესიონალები ერთმანეთს ვესაუბრებოდით. პარალელურად სკოლის გუნდი მუშაობს ახალი პროგრამების განვითარებაზე, ახალი პარტნიორების მოზიდვაზე, თანამშრომლობის ახალი შესაძლებლობების მოძიებაზე, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ და გამომდინარე იქიდან, რომ ქვეყანას წარმატებული რეფორმებისთვის სჭირდება მაღალკვალიფიციური საჯარო მოხელე, შესაბამისად ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი პროგრამებით უპასუხოთ იმ გამოწვევებს, რაც დღესდღეობით გას საჯარო სექტორის წინაშე.